დღეს განთლების რუბრიკაში საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის არქეოლოგიის ფაკულტეტის შესახებ ვისაუბრებთ. Უკვე 10 წელზე მეტია, რაც საქართველოს უნივერსიტეტი არქეოლოგიური ექსპედიციის ფარგლებში თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ სამშულდაში უნიკალურ ნაქალაქარს სტუდენტებთან ერთად იკვლევს. ეს პროექტი არის შესაძლებლობა სტუდენტებისთვის სწავლის დროს თეორიული განათლების გარდა არქეოლოგიაში პრაქტიკული გამოცდილება მიიღონ და მათივე ჩართულობით აღმოაჩინონ საქართველოს უძველესი ისტორია. Salome Moistrapishvili, უფრო მეტს მოგვიყვება ამ ექსპედიციის შესახებ. საქართველოს უნივერსიტეტი, შესაძლებლობების 20 წელი. Საქართველოს უნივერსიტეტი, აჩოს სამაგისტრო ნაშრომის დაცვის უნივერსიტეტი. Ну, ჩემი სკოლა უნივერსიტეტი. ყველაფერი, ჩემი სკოლა, ყველაფერი აქ მაქვს მე ერთ გადაცემაში. კი, საქართველოს უნივერსიტეტზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენი რუბრიკის განათლების წარმოდგენი იქნება საქართველოს უნივერსიტეტი დღეიდან. ძალიან მიხარია. ძალიან ხშირად ვისაუბრებთ ხოლმე. ძალიანაც მიხარია. დღეს უნდა ვისაუბროთ არქეოლოგიური ფაკულტეტის მიმართულების შესაძლებლობების და ჩვენთვის საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ძეგლის სამშვილდეს ძეგლის შესახებ. Ნამდვილად საჩუქარია ეს სამშვილდე, ასე ვთქვათ, ლიანად ეს კომპლექტი არქეოლოგიით დაინტერესებული ადამიანებს. კი. და გარდა ამისა, საქართველოში როგორც აღმოჩნდა არქეოლოგიის მიმართულებით, საკმაოდ ვიწრო შეზღუდული შესაძლებლობები არსებობს სწავლის და გამოცდილების მიღების კუთხით, რადგან როგორც კი ვთქვათ, ვირჩევთ არქეოლოგიაზე სწავლას, მაშინვე არ გვაქვს ხოლმე შესაძლებლობა, რომ თეორიასთან ერთად პრაქტიკული გამოცდილებაც მივიღოთ. და ალბათ ამით ახმებით, რომ თანამედროვე სამყაროში, როცა პროფესიის არჩევაზე მიდგება საქმე, პირველ რიგში უყურებთ, რამდენად მივიღებთ თეორიულ მასალას და შემდეგ უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი, თუნდაც პირველივე კურსიდან არის ის, რომ მივიღოთ პრაქტიკული გამოცდილება, თუმცა ალბათ არქეოლოგებისთვის ეს არის უმნიშვნელოვანი. აუ, რა თქმა უნდა, მაგაზე სხვათა შორის ერთ-ერთ რეპორტერს უყურე უცხოურში და იქ იყო, რომ დღეს ისე აჩქარდა ცხოვრება და ისე შეიცვალა განათლების სექტორი, რომ პირველ კურსზე რასაც სწავლობდიო და რა თემასაც სწავლობდიო, მეოთხე კურსზე შეიძლება ის პროფესია საერთოდ აღარ იყოს და ცალსახად ეს არქეოლოგიას არ ეხება, იმიტომ რომ პირიქით რა ძრო გადის, მე მგონი არქეოლოგია საინტერესოა, მეტად საჭირო ხდება, რომ უფრო და უფრო დავიწყეთ თანამედროვე ცივილიზაციამ წარსულში კეკვა და ძალიან ეს არის ხუბარქეული რომ პროფესიის შერჩევა როგორც ერთი ეროვნულ გამოცდებზე რეგისტრაცია მიმდინარეობს და უკვე სტუდენტები იწყებენ უნივერსიტეტში შერჩევას და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დღეს არქეოლოგიის მიმართულებით დაინტერესებულ სტუდენტებს ვუთხრათ რომ საქართველოს უნივერსიტეტს აქვს არქეოლოგიის სამშვილდეს არქეოლოგიური ბაზა. ეს ბაზა მდებარეობს სოფელ სამშვილდეში და აქვს სტუდენტებს ნებისმიერი კურსის სტუდენტ შეუძლია უკვე გაზაფხულიდან ზაფხულის პერიოდში წავიდეს მინიმუმ 5 კვირით და უკვე პრაქტიკულად ჩაერთო საკუთარი ხელებით აღმოაჩინოს საქართველოს ისტორია, რომელსაც ნამდვილად ინახავს ჩვენი სამშვილდე. ამასთან დაკავშირებით მე მოგიმზადეთ სიუჟეტი. ოჰო. და შეგვიძლია რა ვნახოთ სიუჟეტი სამშვილდეს არქეოლოგიური ბაზის შესახებ. სამშვილდე ერთ-ერთი უძველესი ისტორიული ციხე-ქალაქია საქართველოში, რომელიც თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში, სოფელ სამშვილდის მახლობლად მდებარეობს. ის ამავდროულად კავკასიის რეგიონშიც ერთ-ერთი უძველესი ნაქალაქარია და გამორჩეულია არქიტექტურით, ისტორიით, რელიეფითა და იერით. ეს ადგილი ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-13 საუკუნეებში ყოფილა დასახლებული. სამშვილდის ხანგრძლივი ისტორია თვალნათლივ არის ასახული მიწის ზედაპირზე შემორჩენილ ისტორიულ ძეგლებსა თუ მიწის ქვეშ განფენილ არქეოლოგიურ შრეებში, რომელსაც საქართველოს უნივერსიტეტი არქეოლოგიური ექსპედიციის ფარგლებში სტუდენტებთან ერთად იკვლევს. სამშვილდე საქართველოს ერთ-ერთი უძველესი ციხესიმაგრეა, რომელსაც დიდი პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული მნიშვნელობა ჰქონდა მოყოლებული უძველესი ხანებიდან. თუმცა მიუხედავად ამისა, ისტორიული და არქეოლოგიური კვლევები აქ უკანასკნელ ხანებამდე ჩატარებული არ ყოფილა. საქართველოს უნივერსიტეტმა ინიცირება გაუკეთა სამშვილდის ნაქალაქარის კვლევებს და სწორედ 2012 წლიდან ფაქტიურად დღევანდელ დღემდე საქართველოს უნივერსიტეტის ეს ისტორიულ არქეოლოგიური პროექტი, პროგრამა თანმიმდევრულად ხორციელდება და დღეისათვის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო შედეგები.
უძველესი ადამიანი, პირველი ადამიანი ამ ადგილზე, ჯერ კიდევ ქვისხანის ფინალურ ეტაპზე უნდა დასახლებულიყო. სამშვილდის მძლავრ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ ცენტრად ესე იგი ჩამოყალიბება მაინც ადრეულ შუა საუკუნეებში უნდა მომხდარიყო, როდესაც აქ ფუძნდება ესე იგი დიდი ზომის საფორტიფიკაციო ნაგებობა, ეს მოგეხსენებათ ვახტანგ გორგასლის ეპოქა გახლავთ და მოყოლებული აქედან, ესე იგი ვახტანგის ეპოქიდან, აი ამ ტერიტორიაზე ეს უზარმაზარი ციხესიმაგრე ფაქტიურად ბოლომდე, ესე იგი გვიან შუა საუკუნეებამდე არსებობდა. Სამშვილდის ისტორიული უნიკალური ნაქალაქარის არქეოლოგიურ და ისტორიულ კვლევებს უკვე 10 წელზე მეტია საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლა სტუდენტებთან ერთად ადარებს. იმისათვის, რომ არქეოლოგიით დაინტერესებულ სტუდენტებს უშუალოდ ველზე შეესწავლათ დისციპლინები, ამისთვის საქართველოს უნივერსიტეტმა სამშვილდის არქეოლოგიური ბაზა სოფელ სამშვილდეში ისტორიულ ნაქალაქართან ახლოს 2015 წელს დააფუძნა. Სწორედ აქ ხდება ნაქალაქარზე მოპოვებული მასალების პირველადი დამუშავება და მომზადება, როგორც შემდგომი სამეცნიერო კვლევებისთვის, ისე მათი მუზეუმის სივრცეებში გამოსაფენად. საქართველოს უნივერსიტეტი დიდ შესაძლებლობას აძლევს სტუდენტებს. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც უნივერსიტეტის აუდიტორიაში გადიხარ კონკრეტულ საგნებს, მასთან ერთად შენ უკვე შეგიძლია ზაფხულში რამდენიმე თვე ან რამდენიმე კვირა შეგიძლია ჩამოხვიდეს სამშვილდის არქეოლოგიურ ფაზაში და შენ თვითონ მიიღო მონაწილეობა და ნახო თუ რა პროცესს გადის თითეული ნივთი მუზეუმში მოფენამდე. უშუალოდ სამშვილდის ციტადელზე მოპოვებული მასალის შემდეგ ხდება სამშვილდის ბაზაზე მოტანა, სადაც მათი გაწმენდის სამუშაოები მიმდინარეობს. გაწმენდის სამუშაოების შემდეგ ხდება მასალების დახარისხება. არის შემთხვევები, როდესაც მასალა თითქმის მთლიან ფორმაში არის შემორჩენილი, როგორც არის ეს ჯამი. ეს არის შუა საუკუნეების ჯამი, კერამიკული. გვაქვს ქოთნის ჭურჭლის თავსაფრის ნაწილი, რომელიც არის ზოომორფული ცხოველი, გამოსახული. ეს არის უშუალოდ მე-13-მე-13 საუკუნეების ნივთი. Მე ვსწავლობ ცხოველების ძვლებს, ვსწავლობ თუ რა დანიშნულებით შეიძლება და გამოიყენებინათ ეს ცხოველების ძვლები და დღეს წარმოდგენილი მოგვს ძირითადად გვიანი შუა საუკუნეების ანუ ფენებიდან ამოღებული ცხოველების ძვლები, რომლებიც გამოყენებული იყო უმეტესწილად საკვებ მასალად. Სტუდენტები სამშვილდის არქეოლოგიურ ბაზაზე საშუალოდ 5 კვირას ატარებენ. ცხოვრობენ სოფელ სამშვილდეში, მიდიან ექსპედიციაში, სასწავლო პროგრამის ფარგლებში იკვლევენ სხვადასხვა არტეფაქტს, ამუშავებენ, შეისწავლიან და ამგზით ამდიდრებენ სამშვილდეს ისტორიულ წყაროებს. ექსპედიციის ჯგუფი სტუდენტებს, უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებსა და მოწვეულ სპეციალისტებს აერთიანებს. გარდა ამისა, პროექტში ქართულ სტუდენტებთან ერთად ჩართული არიან სტუდენტები, როგორც ევროპიდან, ასევე ამერიკიდან და აზიის განვითარებული ქვეყნებიდან. ამის პარალელურად ქართულ სტუდენტებსაც შეუძლიათ გაცვლითი პროგრამების ფარგლებში გაემგზავრონ სხვადასხვა ქვეყანაში და მონაწილეობა მიიღონ სასწავლო ექსპედიციებში. საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები ამ შესაძლებლობით სრულად დაფინანსებული გაცვლითი პროგრამის ფარგლებში სარგებლობენ. საქართველოს უნივერსიტეტი ასევე გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ არამხოლოდ საქართველოში მივიღოთ არქეოლოგიური განათლება, არამედ საქართველოს საზღვრებს გარეთ. ირანის უნივერსიტეტს და ჩვენ საქართველოს უნივერსიტეტს აქვთ გაცვლითი პროგრამა. ჩამოდიან ირანელი სტუდენტები ჩვენთან ზაფხულში და ესწრებიან ჩვენი სამშვილდის არქეოლოგიურ გათხრებს და იღებენ მონაწილეობას, რა თქმა უნდა. ასევე ჩვენც მივდივართ ირანში და ვიღებთ მონაწილეობას. მაგალითად, მე და ჩემი ერთი კურსელი წელს შემოდგომას ვიყავით ირანში პერსეპოლისის გათხრებში მივიღეთ მონაწილეობა. ერთი კვირის მანძილზე ვიყავით და ძალიან დიდი შთაბეჭდილებებით ჩამოვედით, ასევე ძალიან კარგი ცოდნა მივიღეთ იქაური კულტურის და ასევე არქეოლოგიური მიმართულებითაც საკმაოდ საინტერესო ძეგლები ვნახეთ.
studentebis mier chatarebuli katkhrebis shedegad aghmochenili arkheologiuri masala Sakartvelos Universitetis arkheologiuri muzeumis fondebsa da Samshuldis sametsniero bazis arkheologiur fondsats avshi inakheba. Nakhalakarze mopovebuli masalebis mikhedvit ki ukve datsulia randomime ateuli sakvalifikatsio nashromi. Gamokveqnebulia 20-de meti sametsniero statia, kholo sametsniero shedegebi tsarmodgenilia Evropis, Amerikisa da Aziis tsamqvan universitetebshi, muzeumebsa da institutebshi. Sakartvelos Universitetis arkheologiis fakultetis shesakheb saobars gavagrzelebt chven stumrebtan ertad. Chventan ertad arian David Berikashvili, asotsirebuli profesori antropologiis da kheobnebatmtsodneobis departamentis uprosi da Levan Chabashvili, asotsirebuli profesori. Mogesaumebit pirlo rikshi didi matsoba. Chven bevri visaubrat siuzhetidanats da manamde tsokata. Samazi da kargi da amomtsoravis siuzheti ipo saum. Didi matloba. Arkheologiuri bazis shesakheb da pirlo rikshi baton David chventan minda gadmovide kitkvit. Sokadet მნიშვნელობის არის ასეთი შესაძლებლობა ქართველი სტუდენტებისთვის, განსაკუთრებით ალბათ არქეოლოგებისთვის და რამდენად ძვირფასი არის ეს გამოცდილება თუნდაც ამ სამშულდის არქეოლოგიური ბაზა რასაც აძლევს ამ ქართულ სტუდენტებს. კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა რომ ასეთი შესანიშნავი სიუჟეტი მოამზადეთ სამშულდის შესახებ. Მე დავამატებდი იმას, რომ მართლაც საქართველოს უნივერსიტეტი, რომელიც აი ბოლო 10 წლის მანძილზე თანმიმდევრულად ანვითარებს ამ პროექტს, ყველა სტუდენტს, ვისაც უნდა რომ გახდეს პროფესიონალი არქეოლოგი, აძლევს უნიკალურ შესაძლებლობას. რაში მდგომარეობს ეს უნიკალური შესაძლებლობა? ცხადია, თეორიულ სწავლებასთან ერთად აუცილებელი არის პრაქტიკული გამოცდილებაც, რომ ჩამოყალიბდეს პროფესიონალი არქეოლოგი, ხო? საქართველოს უნივერსიტეტის არქეოლოგიური პროგრამა, როგორც საბაკალავრო დონეზე, შემდეგ სამაგისტრო დონეზე, სწორედ აი ამ ფილოსოფიას ეფუძნება, ესე იგი, საუნივერსიტეტო თეორიული მომზადება პლუს საველე არქეოლოგიური გათხრები და ეს ყველაფერი, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, 5 კვირის მანძილზე, ფაქტიურად მინიმუმ 5 კვირის მანძილზე გრძელდება. Magram rogorcesi studentebi gamotkoven kholme surlis rom darsin upro medi khani, imito rom imdenat sainteresoa, imdenat sainteresu masala mo. Darzmulebuli. Imzamoa igi. Aseti proektebi kide albat tviton profesiashits izidave, kho albat adamiane. Natkomi, natkomi ari zogadat tu ertkhel adamiani sheisundkavs arkheologis mtvers, shemdeg mas agar sheuzlia ro sva sakmeze gadaertu da. А, ერთ კითხვას დავსვა, ძალიან მაინტერესებს აი როცა ვსაუბრობთ პროფესიონალურ პროფესიონალ არქეოლოგს. რას ნიშნავს პროფესიონალ არქეოლოგი? იმიტომ რომ ეს იმდენად საფუძვლიანი ცოდნას მოითხოვს ჩემი აზრით. ან მაგალითად ერთია პრაქტიკულად როგორ ვაკეთებ ამას, მაგრამ მეორე სად ვაკეთებ გათხრებს, რას ვეძებ, რას პოვობ იმ ადგილას, სადაც მე რაღაცას ვეძებ იმ ადგილზე, ხო ყველაფერი უნდა ვიცოდე. მე ესე წარმო მიდგენია, იმიტომ რომ ერთია პატარა დეტალიც კი მე არქეოლოგები ასე თუ ისე ყავს გარშემო, მათ შორის სტუდენტები და მათ შორის საქართველოს უნივერსიტეტის სხვა შორის. პატარა დეტალი უპოვიათ, რომელსაც მე არასოდეს ყოველ დღეს არ მოგეცადე. ეს ხო რაღაცა სპეციალური ცოდნას მოითხოვს. რას ნიშნავს იყო პროფესიონალი? ძალიან კარგი შეკითხვა. უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ პროფესიონალი არქეოლოგი რომ იყოს ადამიანი, საჭირო არის აი ძალიან ფართე განათლება. ხო, იმიტომ რომ დღევანდელი არქეოლოგია აღარ არის თქვათ რაც იყო თუნდაც მე-20 საუკუნის დასაწყისში რომ აღარაფერი თქვათ მე-19 საუკუნის ბოლოს, ხო? დღეს რომ ადამიანი თვლებოდეს მაღალ კვალიფიციურ სპეციალისტად, პროფესიონალ არქეოლოგად, ნუ თავისთავად არქეოლოგიური კულტურების შესახებ უნდა კონდეს ღრმა ცოდნა, დამატებული ესე იგი ისტორია, გეოგრაფია, ამასთან ერთად თანამედროვე ტექნოლოგიები, ფიზიკის საფუძვლები, გეომორფოლოგიის საფუძვლები, გეოლოგიური განათლება, ნუ მინიმუმ საბაზისო დონეზე, რა თქმა უნდა, რამდენიმე უცხო ენა და ყველაფერი ეს უნდა შეეძლოს მას კომუნიკაციაში შევიდეს თავის უცხო კოლეგებთან. ერთად კი, შესაძლებელია ეს ყველაფერი, როგორც აღნიშნა ჩვენ სიუჟეტიც იყო ეს გაჟღერებული და ბატონმა დავითმაც აღნიშნა, რომ ანუ ჩვენი უპირატესობა არის ის, რომ კვლევა და სწავლება არის ინტეგრირებული, ერთად ხდება, ანუ სწავლებას ახორცელებს ის, ვინც ახორცელებს კვლევას. და ეს ჩვენ რასაც ვასწავლეთ უნივერსიტეტში, ეს ჩვენ პირად გამოცდილებას ასე ვთქვათ გადავცემ და არა მარტო გადავცემ, ამიტომ ჩვენ ერთად ვაკეთებთ ამ ყველაფერს ჩვენ სტუდენტებთან ერთად. და ჩვენ ამის საშუალება გვაქვს, რა თქმა უნდა, დიახ. კი, ბატონო ლევან, ჩვენ ვახსენეთ სამშულდის არქეოლოგიური ბაზა, თუმცა გარდა ამისა საქართველოს უნივერსიტეტში გაქვთ კიდევ სხვადასხვა არქეოლოგიური პროექტი, ხო? ალბათ საინტერესო იქნება სტუდენტებისთვის, ვინც დაინტერესებული არქეოლოგიით, რა სიგაკეთება შეუძლიათ რეალურად 4 წლის განმავლობაში. კი, აი ამის კითხვის გაგზელებაც იქნება რა, პასუხიც იქნება თავისებურად, რომ ანუ ჩვენ გვაქვს რამდენიმე ჩვენი
ძალიან ვსtildeობთ იმას, რომ ვიყოთ ინტეგრირებული საერთაშორისო სამეცნიერო კვლევებში. ანუ გამორიცხულია, შეუძლებელია, რომ დღეს საქართველოში რომელიმე მეცნიერებს რომელიმე დარგი განვითარდეს იზოლირებულად. Არ არსებობს ეს, არ მოხდება, იგივე ეხება არქეოლოგიასაც, რა თქმა უნდა, და მაქსიმალურად ვსtildeობთ, რომ ეს ჩართული ვიყოთ იმ საერთაშორისო პროექტებში, რაც ხდება, რაც მიმდინარეობს სოფლიოში და პირველ რიგში გულისხმობ ევროპას, ევროპულ კვლევებს. Ჩვენ გვაქვს მაგალითად ერთ-ერთი მიმდინარე პროექტია ახლა, რომელიც დაიწყო 2019 წელს და 2020 წელს სრულდება. Ეს არის ევროპული კვლევების საბჭოს ერთ-ერთი დიდი ევროპული ორგანიზაცია, 2007 წელს დაფუძნებული ორგანიზაცია და მისი პროექტი არის, რომელიც ესე იგი მიმდინარეობს დღესაც. Და ჩვენ ვართ საქართველოს უნივერსიტეტის წარმოადგენს გერმანიის არქეოლოგიის ინსტიტუტის პარტნიორ ორგანიზაციას ვახორცელებთ ერთობლივ კვლევებს 2021 წლიდან. ანუ ეს პროექტი 2019-ში დაიწყო, მაგრამ ეს კოვიდის გამო რაღაც ცოტა შეფერხება ჰქონდა თავიდან, მაგრამ მე 2021 წლიდან უშუალოდ ველზე მუშაობ და ვაწარმოებთ კვლევებს. უცხოელები მუშაობენ ჩვენთან ერთად და აი მაქსიმალურად ყველა თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენებით, რაც არქეოლოგია შეიძლება იყოს, ყველაფერს მაგაში ჩაგეძიებით რა. მე ძალიან ეს თქვა შეიძლება დილეტანტია, შეიძლება კი აბსოლუტურად დილეტანტია თქვენს პროფესიაში, თუმცა ძალიან დიდი გულშემატკივარი და მოყვარული. ყოველთვის ვცდილობ აი ამ შემეცნებით გადაცემას. უყურო და თქვენ რო ახსენეთ ახლა თანამედროვე ტექნოლოგიები მართლა გაუცებელი ვარ ხოლმე, რას იყენებენ იმისთვის, რომ შედეგზე გავიდნენ და მე მაინტერესებს ჩვენთან რა რეალობაა, ან რამდენად შეგვიძლია ახლოს იყოთ, ან ვართ ახლოს, ან რამდენად ახლო პერსპექტივა, სად ვართ ჩვენ და სად არის მაგალითად საუკეთესო პრაქტიკა არქეოლოგიის საერთაშორისო. რაღაც ბევრი რაღაც შეგვიძლია ჩვენც დამოუკიდებლად, ბევრი რამეს ვწავლობთ ახლა კიდევაც აი ამ მიმდინარე პროექტის პარალელში, აი ეს მე პირადად ძალიან ბევრი რამე ვისწავლე ჩვენი უცხოელი კოლეგებისგან. ბევრი რაღაც შეგვიძლია, მაგრამ ბევრი რაღაცა არ შეგვიძლია. ანუ ჩვენ რასაც ხედავთ ხოლმე მაგალითად არქეოლოგიური გათხრების დროს, ხო? არქეოლოგიურ კვლევებში თვითონ პროცესი არქეოლოგიური გათხრების არის ყველაზე მარტივი პროცესი, როდესაც აი გათხრას ჩავატარებთ ფიზიკურად გათხრებს და მოიპოვებთ მონაპოვრებს, არქეოლოგიურ მონაპოვრებს. ეს არის ყველაზე მარტივი პროცესი. მერე იწყება ყველა. მერე იწყება, ანუ საჭიროა იქ მონაპოვარი მასალის მერე ანალიზი, თქვათ, იქ ამ თვითონ ამ ჭურჭელში რაც სიუჟეტჩას, ესე იგი, რა შემცველობა იყო შიგ, ხო, ანუ რას რა მეურნეობა ჰქონდათ, რა ცხოველი სტუდენტმაც აღნიშნა. ძულები, ხო, ძულები, ხო, რა ცხოველი იყო მოშინაურებული, რა არ იყო მოშინაურებული. და რა პრობლემების წინაშე იდგა ადგილობრივი მოსახლეობა, ამის ადგენად შეიძლება, ხო? და საჭიროა უამრავი საბუნებისმეტყველო მეცნიერების გამოყენება, რომ ეს ინფორმაცია იქნეს ამოღებული და არ იქნეს დაკარგული, როგორც თქვა წინა საუკუნეებში ხდებოდა, ხო, თქვა. და ამისათვის საჭიროა სწორედ ეს თანამშრომლობა უცხოურ დაწესებულებებთან, ამას მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ვიყოთ რაღაც ევროპულ დონეზე. არ ჩამოურჩეთ ამ ჩვენი ცდილობა. ანუ ეს არის პროფესორ, რომელსაც სულ განვითარებას. ამ სასწავლო პროგრამის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ თანამედროვე ტექნოლოგიები ვახსენეთ და როგორც ვიცი, ზოგადად ამ სამუშაო პროცესის შემდეგ უკვე სტუდენტები იყენებენ ამ მასალას თავიანთი საბაკალავრო და სამაგისტრო ნაშრომებისთვის და როგორც ჩვენ გავისაუბრეთ სამშვილდეში, მაშინ მითხარით რომ აპლიკაციას კი შეუქმნიათ სტუდენტებს სამშვილდის არქეოლოგიური ბაზისა და მიმდებარე ტერიტორიის შესახებ. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი არის და როგორ ხდება ეს ინტეგრაცია, თქვა საბაკალავრო, სამაგისტრო ნაშრომი და სამშვილდა ერთმანეთს. დიახ, აი მეც გავაგრძელებ ბატონი ლევანის პასუხს ფაქტიურად. საქართველოს უნივერსიტეტის კიდევ ერთი ინოვაცია და ინოვაციური მიდგომა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ სტუდენტი, რომელიც პირველი კურსიდან იწყებს არქეოლოგიის შესწავლას საბაკალავრო დონეზე და შემდეგ სამაგისტრო დონეზე, მთლიან ციკლს გადის. ეს ნიშნავს, რომ ესე იგი იღებს თეორიულ ცოდნას, შემდეგ ამას პრაქტიკული ცოდნით იმყარებს, საკუთარი ხელით პოულობს ესე იგი არტეფაქტებს, არქეოლოგიურ მასალას, მაღალ კურსებს ზოგადად მესამე მეოთხე კურსე იგი თავის საბაკალავრო საკვალიფიკაციო ნაშრომს თავისივე აღმოჩენილი მასალის შესახებ ამზადებს და აკეთებს ამას, ესე იგი, ამით უკვე იცავს საბაკალავრო ნაშრომს და თუ მერე სურვილი ექნება რომ გააგრძელო სამაგისტროზე, აგრძელებს ესე იგი სამაგისტროზე სწავლას და უფრო მაღალი ხარისხის საკვალიფიკაციო ესე იგი ნაშრომს იცავს. მაგრამ მთლიანად აი ამ ციკლის განმავლობაში, როგორც აქ უკვე აღინიშნა, მას მუდმივად აქვს ესე იგი საშუალება რომ ითანამშრომლოს თავის უცხოელ კოლეგებთან, იქნებიან ესენი ევროპელები, ამერიკელები თუ ასე აზიის სამყარო ქვეყნებიდან და გარდა იმისა რომ თეორიულ და პრაქტიკულ ცოდნას უბრუნდება, ასევე ახალ ტექნოლოგიებს. რაც უკვე სტუდენტებისთვის რამხელა სიხარულია თითოეული, თქვათ, აი ამ არტეფაქტის ასე ვთქვათ, აღმოჩენა. აი ყველაზე ძვირფასი რა იყო, რაც სტუდენტებმა იპოვეს, ასე ვთქვათ.
Icitra, arheologii și situa cuvelaze zvirpase pardobiti arisimitoro gajnia, specialisti da gajnia, tuiton studenti, romeli perioditaris da interesebuni. Magalitat, studentii sau romelsa ca interesebuni uzuelesi periodebi, mistui și elipa cuvelaze zvirpase armuat gen sraime namarhi, ancuis artefacti, mași rodisat, studentii tu clasicuri hanitaris da interesebuni, mistui situa zvirpase, gamui hate bodes, cu atoverschlis monetași, anocrus monetași. Dar am zis ceven, anu, sabac, au programat zi, ce rami martule, bidgine specializat. Ba. Icitra, pirveli, meore, mesame cursi, pacti urat, momzadebis, zogadebis, și am de mesame meotre cursi, dar atunci m-au dat, am zvonele, bis batoni leuani, ce mi-a zis, dacă colegebis. Se gândea că m-ar rebit, uite, irceu s-a gândit, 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 s-a Vedeți, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებთანაც საქართველოს უნივერსიტეტი თანამშრომლობს, ხომ? Ეს გაცვლითი პროგრამა ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ საქართველოში მიღებული პრაქტიკა აუცილებელია. აი, რა საერთაშორისო გამოცდილებაზე საუბრობთ? Აი, ეს საერთაშორისო გამოცდილება და ორგანიზაციები, სადაც შეუძლიათ რომ ქონდეთ თანამშრომლობა ქართულ სტუდენტებს, რა შესაძლებლობებს აძლევს ამ მიმართულებით საქართველოს უნივერსიტეტი? Ჩვენ ძირითადად აი ზეგანაც ვახსენე, ეს არის მიმდინარე პროექტი გვაქვს, ეს ევროპული კვლევების საბჭოს მოგებული გრანტი არის ჩვენი პარტნიორის მიერ და ანუ ჩვენ სტუდენტებს აქვთ საშუალება მიიღონ ამ საერთაშორისო დონის კვლევებში მონაწილეობა. Ამის გარდა ბატონმა დავითმა საღრშინა რომ ყავს უამრავი პარტნიორი უნივერსიტეტი ევროპაში და ირანშიც, ბატონ დავით პრო დააზუსტებს მერე, სადაც ესე იგი ხდება სტუდენტების გაცვლა. Იღებენ უცხოელი სტუდენტები ჩამოდიან აქ, იღებენ მონაწილეობას ჩვენ გათხრებში, ჩვენები მიდიან იქ და ასე შემდეგ. Და ბოლოს მინდა კითხოთ, თქვენ ბატონ დავით მიბრძანდებით ჰარვარდში, სწორედ ამ თემით და თქვენ მიბრძანდებით ნიცაში, ხო? Და ჩვენ გვიდერო წამოყვეთ, თუ არის ამის საშუალება. Რა პროექტებზე არის საუბარი და ამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის და ასევე უნივერსიტეტისთვის? Აი, როდესაც საერთაშორისო პარტნიორობას და განვითარებაზე საუბრობთ, ეს ჰარვარდის ვიზიტიც ფაქტიურად ამის თვალსაჩინო ნათელს მაგალითს წარმოადგენს, იმიტომ რომ საქართველოს უნივერსიტეტი ფაქტიურად შეიძლება თქვას იუბილარია, 20 წელი ახლა უსრულდება და ამ 20 წლიდან 10 წელი მიუძღვნა არქეოლოგიური პროგრამების განვითარებას და ისoret ჰარვარდის უნივერსიტეტთან თანამშრომლობა, როტერდამის უნივერსიტეტთან თანამშრომლობა, გერმანიის არქეოლოგიის ინსტიტუტთან თანამშრომლობა, ეს 10 წლის მანძილზე გაწეული შრომის შედეგია. Და ერთი სიტყვით აი მინდა რახან გაჟღერდა ეს ეთერში თქვა, რომ ჰარვარდის უნივერსიტეტს აქვს ძალიან ძლიერი შუა საუკუნეების კვლევითი ინსტიტუტი. Romelic, Amir Caucasia, este meram din data aceasta, post-sapciuta, sirtese, arter cu ecana sanda, arter cu universitatea Georgiei Romelic. Caucasia de vodă. Pierul Rixi, este inițiativa, am văzut, s-a retmat în Hridan. Ui, da, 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 s-a retmat în ახლა ჩემი ვიზიტი სწორედ მაგას ემსახურება, რომ ამან უკვე ხორცი შეისხას და მომდევნო 5 წლის მანძილზე თანამშრომლობა ისე დონეზე გაარმავდეს, რომ ქართველი სტუდენტები არა მარტო იტალიის, ირანის თუ გერმანიის მასშტაბით, ესე იგი, ახერხებდნენ თანამშრომლობას, არამედ წავიდნენ ჰარვარდში. აი, ასეთი მაღალი დონის უნივერსიტეტანაც მოხდეს ასეთი გაცვლითი პროგრამები დაიწყო. ამის ესე იგი პროფესიის შეცვლას მომგანდომებენ ესენი. Რა ვიცი მე, მართლა ძალიან საინტერესოა და მე მგონია რომ ჯერ საქართველოს, ჯერ მსოფლიოში რამდენი რამე შესწავლა აღმოსაჩენი. Საქართველოსი ძალიან პატარა ქვეყანაში იმდენი რამე გვაქვს ჯერ კიდევ ალბათ თქვენ უფრო უკეთით იმდენი გვაქვს ჯერ საძებნი და საკიქი რომ გჭირდება პროფესიონალი არქეოლოგი. Ამაზე ხომ თან ხვდებით? Რაც მეტნი ვიქნებით, მით უფრო მეტად გვეცდებით. Და საერთოდ შესაძლებლობისთვის რომ თეორიულთან ერთად უკვე პრაქტიკულ ნაწილსაც ასე ხელმისაწვდომ. Და საერთაშორისო გამოცდილებას. Ახალგაზრდებს. Მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა სავლო შენ ამ თემისთვის.